გამარჯობა, მე ვარ სალომე. მე ვარ მარიამი. ჩვენ ახლა ვიმყოფებით რუმინეთში ორი თვით ევროპული სოლიდარობის კორპუსის მოხალისებრივი პროგრამით. დღეს ჩვენ გვაქვს კულტურა და ბახშამი და ჩვენ რა თქმა უნდა გავაკეთებთ ჩვენ საყვალე ტრადიციულ ხინკალს. Ჩვენ გამოვყევით შოპინგზე და მე გაკეთების პროცესს დაგეთვალოთ. Yeah, let's go. მოკლედ ეს იყო დღის ბოლო. ძალიან მისამართი ჩვენი ხინკლით. თუ ნახე ეს ვიდეო, გიჩვენ რომ აუცილებლად დაიგესტრო სოციალური კონტექსტი მოხალისეობის პრობლემაზე. მოვაკეთეთ ფოტოგრაფია, გამიცადეთ და გადავიდეთ. ჰა.